ერთადერთი რაც 11 წლის მარიამა ჩერნოვეცკის ფონდის კორესპონდენტს თხოვა, იყო ბავშვის კვება მისი ახალშობილის მისთვის. რა კეთილი და მზრუნველია. ლუკა მხოლოდ ერთი კვირისაა. ბავშვი შიმშილისგან გაუჩერებლად ტირის, რძე არ ყოფნის, მაგრამ მშობლებს არაფერი აქვთ რომ აჭამონ. მარიამი გულისმანგით დაიბადა. ის მხოლოდ 10 თვის იყო, როცა ოპერაცია გაუკეთეს. მას შემდეგ ექიმთან არ ყოფილა, რადგან მშობლებს ამის ფული არ აქვთ. გოგონას მხოლოდ ერთი წყვილი ტანსაცმელი აქვს და ისიც ზაფხულის. მას ძალიან სჭირდება თბილი ტანსაცმელი და არ აქვს მნიშვნელობა როგორი იქნება ის. თავარია თბილი იყოს და ფეხები არ გაეყინოს. ზამთარში გოგონა კედებით დადის სკოლაში. ამ ქვეყნად ყველაფერზე მეტად მარიამი ცეკვის სწავლაზე ოცნებობს, მაგრამ გულის პრობლემების გამო მისთვის ფიზიკური დატვირთვა არ შეიძლება. ამიტომ ის ინტერესით სწავლობს ცეკვებს TikTok-ზე, მაგრამ მას არ აქვს ტელეფონი, რომ სამახსოვრო ვიდეო გადაიღოს. გოგონა ტირილამდე გულდაწყვეტილი და მოწყენილია. ფონდში ძალიან გვინდა, რომ ბავშვის სახეზე ღიმილი დავინახოთ. მოდით, ერთად დავასრულოთ მისი ოცნება. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.